ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებასთან დაკავშირებით 7 პუნქტიან მემორანდუმს ნაციონალური მოძრაობაც შეუერთდა. მემორანდუმი, რომელიც ორი კვირის წინ გაფორმდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის, უწყებათაშორისი კომისიის და 7 არასამთავრობო ორგანიზაციის ინიციატივით შეიქმნა. ურთიერთგაგების მემორანდუმზე ხელისმომწერი მხარეები თანხმდებიან, რომ ადმინისტრაციული და სასამართლო წარმოების დროს სწორედ მემორანდუმში მითითებული განმარტებებით ხელმძღვანელებენ. მართველი პარტიის გარდა მემორანდუმს ხელი მერამ კოსტავას საზოგადოებამაც მოაწერა. დოკუმენტი ღია და მას ხელისმომწერა ნებისმიერ ორგანიზაციას შეუძლია. ჩვენ მივესალმებით ამ ინიციატივას, რომელიც არის ცესკოს, უწყებათაშორისი კომისიის და არასამთავრობო ორგანიზაციების. ჩვენ შევერთით ამას და ეს დავაფიქსირთ ხელმოწერით, რაც არის მთავარი და მნიშვნელოვანი კიდევ ერთხელ ჩვენ ამ რეფორმებს ვაგრძელებთ და ჩვენ ვართ მზად ნებისმიერ უწყებასთან, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებთან, მიუკერძო სადამკვირვებლო მისიასთან, ვითანამშრომლოთ და ნებისმიერ ხარვეზე თუ ასეთი იქნება აღმოფხვრა.